გამარჯობა მეგობრებო. მოკლედ დღეს ესეთი ამბავი გვაქვს. მივდივართ ჩაქვში, Dreamland ოაზისში. არის ორდღიანი ივენთი ჩემი ტურისტული კომპანიის. საკმაოდ ბევრი სტუმარი იქნება, ბევრი ხალხი იქნება. და მოკლედ კარგ დროს გავატარებთ და საინტერესო დროს იმედია და ამ ყველაფერს რა თქმა უნდა გაჩვენებთ თქვენც. მივდივართ ჩემი ახალი Opel Mokka-ი და პირველად გავტესტავთ შორ გზაზე. ზიადაც მოდის სხვათა შორის, მეგობრებო, მიესალმეთ. და შეგახსენებთ მეგობრებო, რომ ჩემი არხის სპონსორია Asla Story. ჩამოვედით Dreamland ოაზისში, ჩაქვში. შარშანაც სხვათა შორის ზუსტად აქ გვქონდა მსგავსი ივენთი, თუმცა ეხა წელს ბევრად მეტი ხალხი იქნება. დაახლოებით 300-მდე სტუმარს ველოდებით. ჩემი ძმა. ჯანდაბა შეიძლება. მეგობრებო, სახელი და გვარები ჩაგდით 33 პრიზს ვათამაშებთ. Around the World-ის და Travelify-ის კოლაბორაცია. ანუ ეხლა 10%-ზე მეტი შანსი, იმიტომ რომ 300 რაღაც ადამიანი ვართ და 33 პრიზი არის. აგვიმარჯოს აბა, გავამარჯოს დაწყებას. ბექა, ჩემი ძმაკაცი, გაიცანით. აგერ. ყავა, გენიალური კომპანიის წარმომადგენელიც არის და მოგვამბარაგა შამპანურები და ღვინოები და ჩვენი ძმა რა მოკლედ და ბიჭებს ნელა გაგესულ ყველა. აბა შევედით, ვნახოთ როგორი ნომერი მაქვს. გამარჯობა. კი, გავარ. გამარჯობა. აბა ვნახოთ როგორი ნომერი გვაქვს. ეს დავყაროთ. აუ, რა კაია, ბიჭო! ამა შეხედე ძმა. რა ხედი მაქვს? ეს გადავწიო. ოუ, რა მაგარი ხედია ხო არ ხატაო. კაი, მოდი ჯერ საძინებელი ვნახოთ და მერე გავიხედოთ. შვენიერი, იდეალური საძინებელია. აუ, აივანი, აქედანვე გადიხარ და მთლიან ნომერს აკრავს გარს. აუ, ნახე რა მაგარია. აი ძმაო, ხედები მესმის. ძალიან კმაყოფილი ვარ. Dreamland ოაზის უღრმესი მადლობა ესეთი ნომრისთვის. საოცარი ნომერია. და ეხლა მოდი ცოტა დავისვენოთ 1-2 წუთი, გამოვიცვალოთ და წავიდა ამბები. დაიწყო მეგობრებო, დაიწყო ჩვენი ივენთი. ჯერ ლაიტად იწყება რა. მერე დავამძიმებთ. ეხლავე დავამძიმებთ. დავამძიმოთ ეხლავე. მეორე წელი არის Dreamland-ში უკვე Travelify და Around-ი. რა თქმა უნდა Dreamland ოაზისში ვხსნით ზაფხულის სეზონს. და აი აგერ სოსოსთან ერთად ყველას მოგესალმებით. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა მინდა ყველას გადაგიხადოთ იმისთვის, რომ დღეს ჩვენთან ერთად ხართ. აი ამ გენიალურ ამინდში, განსაკუთრებით აჭარაში ეს იშვიათია, მაგრამ ჩვენ ბედი გვწყალობს და უკვე მეორე წელია მზიანი, უღრუბლო და საუკეთესო გარემო და ამინდი გვაქვს. მოკლედ, ძალიან დიდი მადლობა ყველას დაყოფნისთვის და გავხსენით ეს სეზონი. მეგობრებო, ძალიან მიხარია რომ ხედავთ. საუკეთესო, უმაგრესი ორი დღე გველოდება. აბა ვისა სურვილი რომ ვიცეგოთ. კი, მოდი, შენ მოდი. De tu boquita, labios mis dientes, bocado crujiente, rico pastel. Llegó la fiesta pa' tu boquita, toda la noche, todito el día, vamos a bailar. სამი დღის წინ გახდა ორი წელი, რაც მე და გიომ Around the World-ი გავხსენით და დავიწყეთ მუშაობა. ძალიან მაგარი რაღაც გავაკეთეთ. ძალიან მაგარი ორი წელი გავიდა და მე ვიტყვი რომ აი საუკეთესო პარტნიორები ვართ. ორი წლის განმავლობაში აი პატარა შეკამათებაც რო არ მოგვწვია ერთმანეთთან. ვერ წარმომიდგენია, ვისთან შეიძლება ვიყო უფრო კომფორტულად, ვიდრე შენთან. გაიხარე ძმაო. ამას გეუბნები. მიხარია რომ ერთად ვაკეთებთ ამ ამბავს და აი ესეთი სერიოზული ივენთი გვაქვს მოკლედ. 300 კაცს ვასპინძლობ დღეს. ძალიან ბევრი ივენთის მასპინძლები ყოფილ ვარ და ძალიან ბევრი ივენთი საქართველოში და ფარგლებს გარეთაც გაგვიკეთებია და გამიკეთებია და შენც გაგიკეთებია ცალკე და ასე შემდეგ. მაგრამ არც ერთი ყოფილა ამ რაოდენობის, ამ მოცემულობის რესურსიდან გამომდინარე გაჩერდა, თორე ბევრად მეტი იქნებოდა. უბრალოდ მეტი ნომერი არ იყო. მეტი ნომერი აღარ იყო აქ. ეს არის აბსოლუტური ანშლაგი და ეს ყველაფერი მეტყოლებს იმაზე, რომ Travelify, ერაუნდი და ეს ჩვენი საზოგადოება, რომლებიც ჩვენთან ერთად თვალდახუჭული დედამიწის ნებისმიერ კუთხეში შენ და მე გვანდობენ თავიანთ ბედნიერებას, დღეს აი აქ არიან უმეტესი ადამიანები თავმოყრილები. და მადლობა ამ ადამიანებს. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან მადლიერი ვარ ამ დაფასებისთვის და ნდობისთვის, რაც თავარია. ძალიან ადვილი. ჩვენ გჭირდება. ამასობაში მეგობრებო, მოსაღამო და აგერ სცენა გვაქვს, სადაც ცოტა ხანში ბენდი იმღერებს, რაღაც წარმოდგენები გვექნება, გათამაშება გვექნება, ძალიან ბევრი პრიზი გათამაშდება, სხვადასხვა კომპანიები ჩაერთვნენ ამ ამბავში. ცოტა გვიან მერე უკვე გადავინაცვლებთ Dreamland ოაზისში არის კლუბიც და იქ გავაგრძელებთ, სადამდეც გაუქაჩავთ. მოკლედ, ყველაფერია აქ იმისთვის, რომ ძალიან მაგარი დრო გავატაროთ და დიდი იმედი მაქვს, რომ ჩვენი სტუმრებიც ძალიან კარგ დროს გაატარებენ. არა, აჩი? მეთქი ღვინოს მივაწოდებ, მე უკვე ძალიან კარგ დროს ვატარებ აქ. აი მაგის მოსმენა მინდოდა. ულამაზესი მზის ჩასვლა იყო, ძალიან კარგი დღე იყო და წინ არის ძალიან კარგი გათამაშებები, ამიტომ მე ველოდები გათამაშებებს. ძალიან კარგი პრიზები გვაქვს და აბა შენიც რაღაცა. მე რა ვიცი, დავით, გამიმართლოს ამ ერთხელ იქნებ მეგობრებო. რა იცი რა ხდება. ნახოთ, რა ვიცი რა ხდება. კი ბატონოს როდის დავაბრუნებ ზედ? იცი რა, ხვალ არა და ზეგ მგონია, იმიტომ რომ გზაშია. ეხლა მოდის გამოძაჩინეთ და ჩამოვალ. რიგითობით გამოაცხადებ იმ ადამიანის სახელებს აგვარებს, უბრალოდ იმ სახელებს, რაც მთელ როდესაც პირდაპირ გათამაშებაში მონაწილეობას. მეგობრებო, მიმდინარეობს სხვადასხვა პრიზების გათამაშება. ჩემი ფანები გადაიღეთ შეიძლება, აი არ მასვენებენ. ხვალ გვექნება კიდე ერთი ძალიან მაგარი პრიზი, ორკაციანი საგზური პარიზში. დღე მეორე მეგობრებო, საკმაოდ მძიმე ღამე იყო, ალბათ ხმაზეც ვეტყობა. ხალხი ყველა ძალიან კარგად გაერთო, რაც მთავარია. აღვიდგინეთ ზალები, ჩამოვედით, ჭამთ და მეორე დღესაც ჩავატარებთ მოკლედ ისე როგორც შეგვეფერება. დღეს ტორტი გაიჭრება, გვექნება კიდე ერთი გათამაშება, სადაც უკვე საგზური გათამაშდება პარიზში. მე გეტყვი როგორ ახსნა, არა. არა. რა, ნუ ეუბნები. კი, 6 ქულა. ესე იგი, მოგესალმებით მეგობრებო, ვიმყოფებით Dreamland ოაზისში. საუკეთესო გამეგარემოა, აი ძალიან მაგარი სიტუაციაა და მინდა გითხრათ, რომ შემდეგ წელსაც, როდესაც დაიგეგმება სეზონის გახსნა, აუცილებლად ჩაიწერეთ ჩვენთან ერთად. ჩვენ ერაუნდზე ველოდით იმასპინძლებთ Dreamland ოაზისში. მუა! რაც ყველაზე მთავარია და მთელი არსი ამ ყველაფრის რაც ტარდება არის ის, რომ ჩვენი ტურისტული კომპანია გთავაზობთ ძალიან მაგარ სერვისს. ბახტრიონის 11B არის ჩვენი ოფისის მისამართი და მოკლედ გვანდეთ თქვენი მოგზაურობა ჩვენ. გავიარ გამოვიაროთ მეგობრებო, გავესაუბროთ ხალხს სანამ ხიზლები არიან. დროს როგორ ატარებენ ვკითხოთ. როგორ ატარებთ აბა დროს? საუკეთესოდ. გუშინ დავიწყეთ დალევით, დავასრულეთ დალევით, დღესაც დავიწყეთ დალევით და ვასრულებთ ხურევთ დალევით. ანუ უკვე დაიწყეთ დალევა. კი, დავიწყეთ დალევა და ძალიან კარგად ვერთობით. ახლა ველოდებით ვენდი როდის დადგება, რომ უნდა ვიცეკოთ თან. მახმელით ვიხდი გუშინდელი საღამოს ფასს რა. ფანტასტიკურ დროს ვატარებ, მიუხედავად იმისა, რომ ფხიზელი ვარ. ეგ არის ძალიან იშვიათი რაღაცა, იმიტომ რომ ფხიზელზე ძალიან კარგი ამბავი არ არის აქ. არა, ეგ ჩემი ბრალია რომ ფხიზელი ვარ, მაგრამ ის რომ ფხიზელზე კარგ დროს ვატარებ, არის ძალიან იშვიათი. ოჩახ ნამდვილად ძალიან კაი ივენთი არის და რავი, შემდეგ წელსაც იმის მერე ჩავატაროთ ხოლმე, კარგია, მაგრამ მე ვატარებ ძალიან მაგარ დროს, იდეალურად და ძალიან ბევრს ვსვავ. თიკა როგორც ხედავთ, ძალიან მაგარ დროს ატარებს მეგობრებო. გუშინ თავი მე ვიჭერი და დღეს ვარ დაჯმული ბავშვი. ხიზლად ხო? აღარ სვა. ცოტას. როგორ დროს ატარებ, ბანუ? გადასარევს, არაჩვეულებრივს, ოღონდ გულწრფელად ვამბობ, ორი დღეა შენი დაპატიჟების გამო, აი ესე კარგად ვატარებ ივნისის დასაწყისს. გერაცავ, ძალიან მიხარია რომ აქ ხარ. ძალიან მიხარია რომ დამპატიჟე. შორს ვარ. მოცადე. გენიალურია ეს ბიჭი, მართლა აი როგორიც ვიდეოებში არის, კეთილი, ძალიან გულწრფელი და რაღაცანი კარგი. აი ეგეთია მართლა. წრმესი მართლა. არა მართლა. როგორ დროს ატარებ გითხარ? ძალიან მაგარ. ზაფხული მიხარია მოვიდა წლის. ანუ მოგწონს შენი ივენთი? ძალიან მაგარია. სხვადასხვა დიდი ხანი მინდოდა რომ აი ეგეთი ბლოგერების დიდი შეკრება იყოს და ლაივში გავიცნო ყველას, ვისაც მარტო ინტერნეტით ამიცნობ. აბა როგორ დროს ატარებ? გადასარევ, 6 გავიცემო კიდე და შენ მაცდე. ისინი წავედი. ძალიან კარგად ვერთობი, ძალიან მომწონს და დღეს ძალიან გული მწყდება რომ დასრულდება ხო? ყველაფერი კარგი სრულდება, რას ვიზავთ? ნუ ეხლა რას ვიზავთ, მაგრამ ჯერ წინ არის კიდე რამოდენიმე საათი, ასე რომ გრიალებთ. ზიად, როგორ დროს ატარებ, ზიად? შესანიშნავ, სანამ ჩემი მეგობრები არიან, იქ სხვანაირად ვერც იქნება. კიდე რა გაინტერესებს, გაგეცი პასუხი? Facebook-ზე რას გვეტყვით? Facebook-ი? ეგ რომელია? ვინ ძალიან იმათ არის დააფასებს? თორთლაძე, მორთლაძე, რავი, ყველა ვინც გააკეთებს, დამაფასებს. დროშა ჩემგან ყველაფერი დროშა ჩემია, ყველაფერი ჩემია. თქვენ დააკეთეთ ესეთი ივენთები. მინდა რომ წინ წამოგწიოთ? წინ წამოგწიოთ ყველაფერი. ცოტა ტრეშ კულტურას ჩაიხედებით უფრო მეტად და აღმოაჩენთ ამ გენიალურ ადამიანს, რომელსაც ქვია ზეიზბურგი. კაი, წამოდავლიოთ. ჩვენი ძმა ნიკოლოზი ძალიან მაგარი ტრეკებით გვალებივრებს დღეს მეგობრებო. და უღრმესი მადლობა ყველა ამ ადამიანს, რომელიც აქ არის, დაგვაფასეს, ჩამოვიდნენ ამ ხელა გზაზე და ჩვენთან ერთად ატარებენ ძალიან მაგარ დროს. საგზურები გავათამაშო? მოკლედ, გრანდიოზული პრიზის გათამაშების დრო ახალდაგვარს წავიკითხავთ და ეს ადამიანი მოიგებს ორკაციან საგზურს პარიზში. აბა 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 აბა. აუ დარჩა რაღაცა. და გამარჯვებული გახლავთ. ჯაბაჯიხოძე! ჯაბა! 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 არანი ვათამაშებთ. მაგიდასთან იჯრა ჯაბა. ჯაბაჯიხვაძე! ერთი წუთი ველოდებით ჯაბას. დაურეკეთ, მოიკითხეთ. ჩამოდის ეს. შეიძლება ერთ წუთი თუ მოვა დაურეკო. წუთი უნდა იყო აქ, თორე გადათამაშდება. ვაჰა, ზო ერთ წუთში იქნება. იცი რა? ერთი წუთი არის. აუ ჯაბა. მოსაკლავი ხარ. შემოგხედე. მორბის. მიდი მალე. ჯაბა. ჯაბა. გადაგარჩინა ძმაო. მოდი. ჯაბა. მოდი რო ჩაგეჭირა. გილოცავ. გაიხარე მაგ. ჯაბას გილოცავ საშუალო. ეწოში მართლა ჩაეტია. მართლა ჩაეტია ეწოში. გადმოგეცემა ორკაციანი საგზური პარიზში. ერთად გამიხარდა ეს ამბავი და დარწმუნებული ვარ სოსოსაც. იმიტომ რომ ჯაბა ჩვენთან ერთად არის ალბათ მინიმუმ 5 წელია. სადაც მივდივარ დედამიწის დასავლეთიდან თუ აღმოსავლეთამდე, ყველგან ჩვენთან ერთად არის. და აი ეს ლოიალობა, აი ესე გემრიელად რომ ბასდება ძალიან მიხარია. კიდე ერთხელ მიულოცავ ჯაბას. მადლობა მეგობრებო. ეხლა გავაგრძელოთ აი აქ ცეკვა თამაში და რა თქმა უნდა აქედან პირდაპირ სად მივდივართ? After party სიკვდილამდე აქედან მერე. აი გავაგრძელოთ. ხალხი და ეს ძალიან მიხარია, იმიტომ რომ ჩემთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ჩვენი ივენთია, ჩვენ დავაპატიჟეთ ეს ადამიანები და მიხარია, რომ ყველა კარგად არის, ბედნიერია, კარგ დროს ატარებს და ამ ყველაფერს ჩვენ ყოველ წელს ტრადიციად ვაქცევთ.